გამარჯობა, ქართული ნიუსი გოსტუმრა საკვირაო სკოლა ათინათში მობრძანდით. მე ვარ სოფიო ჯანჯღავა, საკვირაო სკოლა ათინათის ხელმძღვანელი ქალაქ ვროცლავში. ჩვენი მიზანია, რომ ემიგრაციაში გაზრდილმა ბავშვებმა არ დაკარგონ საკუთარი ფესვები, ის, რასაც ქართული ენა და კულტურა ჰქვია. ჩვენი შვილები დღეს უკვე სხვა ქვეყანაში იზრდებიან, სხვა ენაზე სწავლობენ, მაგრამ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ იცოდნენ, საიდან მოდიან. გვინდა რომ შეიყვარონ თავიანთი ენა, სიმღერა და ზღაპრები, ტრადიციები, ყველაფერი ის, რასაც ქართველად გვაყალიბებს. საკვირაო სკოლა ათინათი სწორედ ამ მიზნით დაიბადა. გვინდოდა რომ კვირა დღეს ქართულ ბავშვებს ჰქონდათ ადგილი, სადაც ისწავლიდნენ ქართულ წერა-კითხვას, ისტორიას, სიმღერას. ჩვენი გუნდი გულით მუშაობს, რომ ბავშვებმა იგრძნონ კულტურის სითბო, სადაც მათი ფესვებია. მშობლებსაც ჰქონდეს სიამაყის გრძნობა, როცა ჩვენი შვილები ქართულად საუბრობენ. ჩვენ გვჯერა, რომ ჩვენი მშობლიური ენა ჩვენი იდენტობის ნაწილია. როცა ბავშვები ქართულად ფიქრობენ და საუბრობენ, ისინი საკუთარ კულტურასაც უფრო ხმად გრძნობენ. ათინათში მთავარი სიყვარულია სიყვარული ენის, ოჯახის და სამშობლოსადმი. მე ვარ 4 შვილის დედა. ჩემი შვილებიც სწავლობენ სკოლა ათინათში, დადიან და ეუფლებიან ქართულ წერა-კითხვას. მათ ძალიან მოსწონს, იმიტომ რომ ისინი ხვდებიან თავის თანატოლებს, რომლებთანაც სწავლობენ ურთიერთობას, მეგობრობასაც. გამომდინარე აქედან მე როგორც დედა ძალიან მოხარული ვარ, იმიტომ რომ ჩემ შვილებს ძალიან დიდი დანაკლისი აქვთ ქართველებთან კონტაქტით, გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ ვსწავლობთ პოლონურ სკოლაში, არ საუბრობენ ქართულად და გამომდინარე იქიდან ძალიან კარგი არის, რომ არსებობს საკვირაო სკოლა, რომელიც შესაძლებლობას აძლევს იმეთყოლონ ქართულად, ისაუბრონ, იმღერონ ქართულად. ურჩევ ყველა ქართველ მშობელს, რომ თავისი შვილი აუცილებლად მიიყვანონ ქართულ სკოლაში, ქართულ ცეკვაზე, წრეზე, ნებისმიერ ადგილას, სადაც შესაძლებელია, რომ ქართველების თავშეყრა მოხდეს. ბავშვებმა ერთმანეთთან რომ იყვნენ. სკოლა, იმიტომ რომ კარგი რაღაცაა. იქ ბევრ რაღაცას ასწავლიან, მუსიკას ასწავლიან, ქართულს ასწავლიან. ბევრ რაღაცას ასწავლიან, რომელიც კარგია. სწავლობთ მუსიკებს, ცეკვას და ყველაფერს. მაგარი, იმიტომ ვისაც არის ის ცეკვა, ის შეუძლია ისწავლოს მღერას და ყველაფერის. და ესე ბავშვები შეუძლიათ თავისი გაკეთება და იცეკვონ და შეიძლება არ ვიცი, ვიღაცას მოეწონოს ეს ან არ მოეწონოს. თუ არ უნდა, შეუძლია არ ვიცი, დედა შეუძლია უთხრას, ჩვენ ვიკვეცეთ. იცეკვენ? კი. კიდე სიმღერა.